32-წლიანი ურთიერთობა სტრატეგიული პარტნიორობა კავშირებისა და მეგობრობის კიდევ უფრო გამყარება საქართველოსთან მიმართებით. ამერიკის შეერთებული შტატების დამოკიდებულებისა და გეგმების შესახებ ელჩმა დანიგანმა საქართველოს პარლამენტში ისაუბრა. Ამერიკელ დიპლომატთან დეპუტატებს არაერთი კითხვა ჰქონდათ. კითხვები აქვს პირველ კანონმდებელსა ჩალვა ბაბუაშვილს სურს, რომ სტრატეგიული პარტნიორობის ხელშესახები შედეგები მოქალაქეებმაც იგრძნონ. ნინო არღვლიანია პირდაპირ ეთერში. Ხეთი, ამერიკის შეერთებულ შტატებთან სტრატეგიული პარტნიორობის გაზრდის კუთხით საქართველო მაქსიმუმ საკეთებს ახლა. ჩვენი ქვეყანა სწორედ ამერიკიდან ელოდება შემხვედრნა აბიჯებს ისეთ საკითხებზე, როგორიც არის მაგალითად უვიზო მიმოსვლა, პირდაპირი ფრენები და ინვესტიციები. ამის შესახებ განცხადება დღეს ქვეყნის პირველმა კანონმდებელმა მას შემდეგ გააკეთა, რაც ამერიკის ელჩ საქართველოში რობინ დანიგანს საგარეო ურთიერთობათა კომიტეტზე მოუსმინეს. თავად დანიგანმა დღეს ღიად თქვა, რომ ამერიკის პრეზიდენტის პირდაპირი დავალებაა, რომ საქართველოსთან ურთიერთობები უნდა გამყარდეს. მისი მთავარი ამოცანა კი არის ის, რომ ვაჭრობასა და ეკონომიკის კუთხით ორი ქვეყნის ურთიერთობამ ისტორიული მაჩვენებლები აჩვენოს. დღეს ელჩისგან მოვისმინეთ მილოცვა საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით. მან თქვა, რომ ამ პროცესში დეპუტატების როლი უმნიშვნელოვანესი იყო და თქვა ისიც, რომ ევროპისკენ მიმავალ გზაზე ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს გვერდით არის, იყო და იქნება. პრეზიდენტმა ბაიდენმა დამავალა, რომ გამეღრმავებინა ჩვენი ძლიერი პარტნიორობა და მეგობრობა. ამერიკის პრეზიდენტის დავალების შესრულება ამერიკელმა დიპლომატმა საქართველოში უკვე დაიწყო. რობინ დანიგანს დღეს საკანონმდებლო ორგანოში მოუსმინეს, სადაც ელჩმა დეპუტატებს უთხრა, რომ ქვეყნებს შორის სავაჭრო და ეკონომიკური ურთიერთობები იმაზე მეტად გამყარდება, ვიდრე აქამდე იყო. დიპლომატმა კანონმდებლებს უთხრა ისიც, რომ სტრატეგიული პარტნიორობის ფარგლებში შეერთებული შტატები მზადაა გადახედოს ორმხრივ ურთიერთობებს სავაჭრო, სამხედრო, თავდაცვის და კულტურის მიმართულებით. რობინ დანიგანმა კიდევ ერთხელ დააფიქსირა პოზიცია იმის თაობაზე, რომ ამერიკა საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების მომხრე და მხარდამჭერია. მთავარი პრიორიტეტი ამ განსაკუთრებული მეგობრობისა და პარტნიორობის გაღრმავებაა. თუ 32 წლის წინ გავიხედავთ, ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი მხარდამჭერი იყო და ჩვენ მომავალშიც ასე გავაგრძელებთ. პრემიერ-მინისტრამ კიდევ ერთხელ აღნიშნა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობის გაღრმავების ვალდებულება და გამოვთქვით ჩემი, როგორც ელჩის, მთავარი პრიორიტეტი, მათ შორის საქართველოს ევროატლანტიკური ტრაექტორიის მხარდაჭერა, ჩვენი ორმხრივი ვაჭრობა და ინვესტიციების გაზრდა, მათ შორის შუა დერეფნის მხარდაჭერით. საქართველოს მიერ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მიღება უდიდესი წინ გადადგმული ნაბიჯი იყო. ამას კიდევ ერთხელ გილოცავთ, ჩვენ გსურს, რომ საქართველო ევროკავშირის წევრი იყოს. ვიცი, ამ ოთახში ბევრი თქვენგანი ამის მისაღწევად ძალიან, ძალიან ბევრს მუშაობდა და ასევე ვიცი, რომ ბევრი თქვენგანი მომდევნო თვეებში და წლებშიც ბევრს იმუშავებს. ძალიან გამიხარდა, როდესაც დავინახე, რომ პრემიერ-მინისტრის პირველი ვიზიტი ბრიუსელში შედგა, რათა ის ევროკავშირის ოფიციალურ პირებს შეხვედროდა. ასევე გამიხარდა პრემიერ-მინისტრის ნატოს წარმომადგენლებთან შეხვედრა, რამაც კიდევ ერთხელ დაადასტურა საქართველოს ნატოში გაწევრიანების მისწრაფება და რასაც ჩვენ ასევე მტკიცედ ვუჭერთ მხარს. ამერიკასთან სტრატეგიული თანამშრომლობა, რომ მოქალაქეებისთვის ხელშესახები უნდა იყოს, ეს დიპლომატის გზავნილებზე პირველმა კანონმდებელმა თქვა. შალვა ბაბუაშვილი ქართული მხარის მზაობაზე საუბრობს, ამერიკისგან კი საპასუხო ნაბიჯებს ელოდება უვიზო მიმოსვლაზე, პირდაპირ ფრენებსა და ინვესტიციების ახალისებაზე. ჩვენი სურვილი არის, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რომელთანაც ამდენწლიანი სტრატეგიული პარტნიორობა გვაკავშირებს, ეს რეალური ხელშესახები ეკონომიკურ და ხალხთაშორის ურთიერთობაშიც გადაითარგმნოს. კერძოდ, უვიზო მიმოსვლაში ქვეყნებს შორის, პირდაპირ ფრენებში ქვეყნებს შორის, ინვესტიციებში ამერიკის შეერთებული შტატებიდან საქართველოში. ზოგადად არ აქვს ბევრ ქვეყანასთან უვიზო მიმოსვლა, მაგრამ მაგალითად არაღიარებულ სახელმწიფო ტაივანთან, ტაივანის კვიდრებს აქვთ უვიზო მიმოსვლა და არ მგონია მე, რომ საქართველოს თავის 3 მილიონ ნახევარი მოსახლეობით რაიმე საფრთხეს წარმოადგენდეს მიგრაციული მხრივ. რაც შეეხება ავია მიმოსვლას, აქაც ჩვენი მხრივ არის აბსოლუტური მზაობა, ყველანაირად ხელი შეეწყოს, ნებისმიერ ამერიკული ავიაკომპანია იქნება თუ სხვა
რომ მოხდეს ეს ფრენები. ჩვენ მოტივირებული ვართ და გსურს, რომ ამერიკასთან უფრო მეტად, უფრო ღრმა სამოკავშირეო საპარტნიორული სტრატეგიული ურთიერთობები ქონდეს. შესაბამისად, ამ ყველაფერს ჭირდება დამატებითი ნაბიჯების გადადგმა, როგორც ჩვენი მხრიდან, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. კანონმდებლებს ელჩთან ბევრი კითხვა ჰქონდათ. ხალხის ძალა იმ არასამთავრობოების დაფინანსებით დაინტერესდა, რომელთა გაცხადებული მიზანი ხელისუფლების შეცვლა. Გირჩიკი ასევე იმ ორგანიზაციების საქმიანობით, რომლებიც დაფინანსებას ამერიკიდან იღებენ, ქვეყანაში კი მემარცხენე იდეებს ავრცელებენ. Გავაგზავნეთ დისკუსიას და თუ მექნება შეიძლება უფრო დეტალურად ველაპარაკო იმედია, მართლა გავარკვევ, რატომ ხდება მემარცხენე იდეების გავრცელება ჩვენ ქვეყანაში ამერიკის მთავრობის მხარდაჭერით და არ ხდება მაგალითად იმ რეალურად ამერიკული იდეების, როგორც მაგალითად არჩევითი მოსამართლეების ამ იდეების მხარდაჭერა. ნაწილი არასამთავრობოების და ყველა ძლიერი არასამთავრობოები პირდაპირ კავშირში არიან, პირდაპირ იღებენ მათგან დაფინანსებას და ეს არასამთავრობები, რაც ძალიან სამწუხაროა, პირდაპირ კავშირში არიან რადიკალურ ოპოზიციასთან, რომელიც ესე იგი ყველა ხერხს ხმარობს იმისთვის, რომ როგორმე დააკნინონ ჩვენი ქვეყანა, როგორმე შეაჩერონ ჩვენი განვითარება. ოკუპირებული ტერიტორიების არაღიარებასთან დაკავშირებით განცხადებები დღეს ამერიკელი დიპლომატისგანაც მოვისმინეთ და პარლამენტის თავმჯდომარისგანაც, რომელმაც საგარეო კომიტეტს ანგარიში, საპარლამენტთაშორისო კავშირსა და ასამბლეაში მუდმივ მოქმედი დელეგაციის საქმიანობაზე წარუდგინა. Რამდენიმე მიზანი გვაქვს საპარლამენტო ასამბლეებში ჩვენი აქტიური მონაწილეობის და საპარლამენტო დიპლომატიისა. უპირველეს ყოვლისა ეს გახლავთ არაღიარების პოლიტიკის მხარდაჭერა და გაცნობა ჩვენი კოლეგებისთვის, განსაკუთრებით იმ ქვეყნებისთან, რომელთანაც არ გვაქვს გეოგრაფიულად დიპლომატიური წვდომა და ასეთი ასამბლეები იძლევა მხოლოდ შესაძლებლობას, რომ ქონდეს უშუალო კონტაქტი. ქართული ოცნებისთვის სტრატეგიულ პარტნიორებთან ურთიერთობების გაღრმავება მთავარი ამოცანაა, თუმცა აღნიშნავენ, რომ ურთიერთობები ორმხრივია.